Hey Bro, morgens haben wir wie morgen Dress mit Anmog gehen. Schön, so ist das schön. Euro Truck Simulator, Smoglet, Kiwak, oh, du kannst doch auch sein, Kiwak, der lebt sich sehr. Achal Episode gam, Ophi. Da, Smoglet. Dress, Sarats, Achali Ruka, Rukara, Achali Challenge, Mac, Challenge, da, und dann mit einem Ragaz mit dem Grund, also, ja, mir gut, ich muss sagen. Heari. I was at all in the gym. I'm not going to say that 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 I'm Down is that Robeshi, Lopulamazi, Osasurum, Nelila Shotlazips. And all Sagas take your form of Knivasurum, many Shotlazips, the Sagas, Rodman, the Orta, Lucas asked you a good image. I had out yet, Tiseda, and a kilometer on a weirot as treatment, as weird Gera, and a kilometer on a weirot as treatment. Oh, shame, guy. A parachica, what's that? Oh. Why is that? Guys, it's me. Moglet khana stavari gavodit ra. Moglet ise igi khla. Nakhte baba es ra makana bolua. Bolo mezro, mara mets. O, kide tsina videoshi ro iqo. Ets mankan ro gitkhveb mezreba tko. Akhna da parkingot. Mezreba ra ay magir damots khan mezro, mara akhinji ara da bolo iqo. Ekha gamas namos da vkhini. Tsashneba. Avas challenge chota marti khor ikneba, ko zan srapat. Zan marti. Так рогурайся. Bro, how more news? Цикиде. Ой. Ольга, цукрыцмей. Ау, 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 ау. Опа. Ага, орбу садит и маскени. Цута агарна, цута нумат нова тарты хаманкана. Ай, хеде дрэпс вакетэ. Марту чем. Ау, со, со. Нумат цута агарна. I'm going to go to the next one. Ah, I shift the copy. Shift the control. Okay. The strap is tight. It's tight. I need to take it. Guys, I need to take it. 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 I'm going to go to the video. I'm going to go to the video.
ბენზინი ჩავასხათ, არა ეზარება. ხუსახა ვერ დახარჯა ბენზინში, ნო. შენც უკან უკას დავალს მოგეთ უფრო სტრაფად წავალ თუ გინდა ენზე სტრაფად წავალ მაგრამ თუ გაწუს შეგრძინო შენ აუ ჩემი მანქანა დაუმომტრიე რა წინდა აი ეს ჭყილი მე მე თქვენ ისეთი რაში მჭირდება ესეთ მანქანა თუ მომტანა თუ და ჩამბარე უფრო სულ ის ნახნა ჰე შეასკდა ძიგი პანჯირები იქით პანჯირები სარკეონა მეთქა და ფანჯირები თქვი. აბარა. მოკლედ ძალიან ახლოს ავართ 4-ს გამომწვეზე გადავიდეთ და რავი. დაამიხარია რა, მაგარი. ამსტერდამი გიტარი ის არ მივარ და აღარ წავა. ამსტერდამი წავიტყვი, იქით არის. ე, სად გადმომ, გაიწი რა, სად მოდი ხარ? აი, ცოტა სტრაფადია. ცოტა სტრაფა. და სწრაფად კი არა მე უფრო სწრაფად ჭირდება როგორი. ახსადა ჩეს რა გადადის ისე ბიჭო. აა ესენ გადიან გიგა. მე არ გავდივარ. აუსფალტი რაღა არის. სად ვარ თურქეთში? აუს თურქი რა აცილებს. აი ბაბუაგე. წინაზე რომ მოსყიდე და. ოღონდ მახსოვს კაცო. წერან გაუვარე და იჟე და ყიდ და რაღაცებს. იდე არ გინაშვილო. ერთი ორჩალია, მაგრამ მეუთხარი არ მინდა თქო ახლა. ამ რაღაც შენ სიდებილე რაღაცებს ვერ დაგიხარჯავ თუ და გამბრძა და გაუმაგდო მე რიგთან. რა გავაკეთე თუ არ ვთქვათ? ე, ჩავაგდი მაშინ. ბრეიქი თუ რაც არის რავი. რა არის? ვარუც. პარკინგი, ხო, პარკინგი, რა პარკინგი. ეგრე ჩვენ ისე წინ სიგი 87 ცელსიუსი გარეთ თუ რა არის? აუ როგორ ცხელა გარეთ? სიგი რომელი საათი 16? 85. არც რა საათი, იქნახ იქ წერია 16:26. აუ ცითელიო. 70 გრადუ არ დამაკლო, არა უშე წავედით. წავედით. არ გვაინტერესებს ჩვენ 70 გრადუ, თუ ევრო თუ რაც არის. წავედით. აა, მივედით თქვის. მივედით. მოვედით, მოვედით, მივედით. აუ, მანქან გამოვჩი. დაიქოკი, ალო. დიდი ვიდეოზე. იდი, ცოტა სტრაფა წადი. ჩაქრა მაგრამ კაცო ჩაუჭერ ჩაუჭერ კი არა ცოტა თქვი არ ვარანტოს ადარ საერთოდ ეხა მოდი ჩემ პარკინგზე ანახებ წინა ვიდეოში არ გამომივიდა პარკინგის ჩვენება ბოლოში ხთით ეხლა ასე რომ ეხა მოდი პარკინგის ჩვენება ბაწავიდა აქ რო ჩაუბრუნდა კაცო აქ რო უნდა ჩაუბრუნდა ა ესე აუ არ ოკეი ესე არ მინდოდა მაგრამ არა ეს მაგას საუნდტრეკ არა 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 ზერეკ მეტები ჩავაყენებ რა ჩავაყენებ რა ეს ნახე ხა უფრო უფრო ლამაზა ჩავაყენებ არა სატირო რა ამდენი იქით აკეთე შეშლა გამოსული რა ამე სამაში ვერ შეთავაზე მას რომ სანამ დავუნდრე კარგად მიყენია რა ეხა ეთ და თავის გააყენებს ახვდება რამდენი აკე 1465 ლეველის გადავადით რა ასე 1465 ევრო მივიღე 482 დამატყდა რაღაც დიდების გამო მაგრამ რაც კარგი რამ ის არის კარგი რამ ის არის რომ ის არის კარგი რამ მეგობრებო რომ
წინაზე ხო 700 დოლარი მივიღე რამდენი ვიარი? მთელი 120-ანი ვიდეო გადავიღე. და არ ივარგა, იმიტომ რომ აი ვარგა რა ცოტა ძალიან გადამხეთ ცოტა, ანუ მე დაველიპარკე იმ ფილმას რატო გადამხეთ ეს ცოტა ცოტა. მოდი ჯიხდი თუ შენ ძალიან დაამტრია მანქანაო, ჩვენი ბარლი არ არის ხომ ხვდას რომ მე მიხდი რა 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 სიმონაპარკეს რომ ხომ ხვდით. მოკლედ დღესაც ამი დაგეხსნებით მეგობრებო, ერთი მისეთ შევასრულეთ რავი. და დღესაც ვლესი იყო და კარგად ვიყავით, ნახავთ შემდეგ ვიდეოში. ჩაო ჩაო.